ახლა ძალიან პრაქტიკულ, ძალიან საჭირო ბოროტო თემაზე ვისაუბროთ, რადგანაც ვიცით უკვე ძალიან კარგად გავისიქრზე განეთ, რაოდენ მნიშვნელოვანია ყველასათვის ჯანსაღი კვება, თუმცა აქვეჩდება მეორე შეკითხვა, რომ რამდენად ბიუჯეტურია ეს ჯანსაღი კვება. სულ არის ამაზე ხომ არ არის ზედმეტი ხარჯი, რომელიც უნდა გავიღოთ იმისათვის, რომ ჯანსაღად ვიკვებოთ და ამიტომ ამ კითხვას დავსვამ ჩვენ და მასზე პასუხსაც მივიღებთ, რადგანაც დარწმუნებული ვარ, რომ ბევრს გაინტერესებთ. ხშირად გონია, რომ ჯანსაღი კვება არის ძვირადღირებულ პროდუქტებთან, უცხოურ ეგრეთ წოდებულ სუპერფუდებთან და რთულ დიეტებთან ასოცირებული. თუმცა რეალობა ამბობენ, რომ სულ სხვაა. რა არის ჯანსაღი და ბიუჯეტური კვების მთავარი პრინციპები, როგორ გამოვიყენოთ ჰარვარდის თეფშის წესი ყოველდღიურ ცხოვრებაში და როგორ შევარჩიოთ ადგილობრივი ხელმისაწვდომი ალტერნატივები, ისეთი პოპულარული პროდუქტების ნაცვლად, როგორიც არის მაგალითად კინოა, ავოკადო, ბატატი და სხვა. აი რა საინტერესო რა ალტერნატივა შეიძლება გქონდეს ავოკადოს. მოვისმენთ, გავიგებთ დიეტოლოგისგან ნატალია გოგავა შემოგვიერთა უკვე და მასთან ერთად გავილით ამ ძალიან საჭირო საკითხს. დილან მშვიდობის ნატალია. დილან მშვიდობისა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა, რადგანაც ეს ინფორმაცია იქნება ყველასათვის ძალიან საჭირო და ხელჩასაჭირი და მოდით დავსვამ ამ კითხვას. არის თუ არა ძვირი ჯანსაღი ცხოვრების წესი ჩვენს რეალობაში. როგორც ყოველთვის აქტუალურ თემას შეეხეთ და სინამდვილეში მართლა ძალიან ბევრს გონია, რომ ჯანსაღი კვება არის საკმაოდ ძვირი, თუმცა სინამდვილეში რეალობაში სწორი დაგეგმვის შემთხვევაში სავსებით შესაძლებელია ჩვენი ორგანიზმი მივაწოდოთ ყველა საკვები ნივთიერებები, როგორც არის ცილები, ცხიმები, ნახშირწყლები, ასევე ვიტამინები და მინერალები შედარებით ბიუჯეტური პროდუქტებით. ანუ არჩევანი აქვს თავარი და არა ცოდნა და არჩევანი და სულ მაგას ვიძახი და ძალიან ხშირად ჩემ პაციენტებს ეს კითხვა უჩნდებათ და თავიდან გონიათ რომ ეს ყველაფერი ძალიან ძვირი ხდება. ავოკადოზე უნდა ითხოვო. ხო, ნამდვილად ასე არ არის. ჯამთელი კვება ყოველთვის ვიძახი, ეს არ არის ძვირადღირებული პროდუქტები, ეს არის პირველ რიგში ცოდნა და სწორი არჩევანი. და დროსაც საჭიროებს ხო მომზადება, რომ ეს დავგეგმოთ რაღაც სწორად. თუ ჩვენ საუბრობთ ჯამთელობაზე, პირველ რიგში ჯამთელობაზე, ცოტა დროსაც ალბათ გამონახავს ადამიანი იმისთვის, რომ ესეთი სიკეთე მისცეს საკუთარ თავს. როცა არის სეზონური ბოსტნეული, კვერცხი, მარცვლეული პროდუქტები, პარკოსნები, უკვე შეიძლება საკმაოდ დაბალანსებული კვების შედგენა ჯამთელი და ბიუჯეტურით. აი დაუშვათ როგორი საუზმე როგორი შეიძლება იყოს, ნუ საუზმეზე ყველა გვირჩევს ისედაც ცილებით სავსე კვერცხი, რა თქმა უნდა, მაგრამ ერთი დღის რაც დაახლოებით რო გითხრათ, როგორი შეიძლება იყოს თან დაბალანსებული კალორიებიც ისეთი დაწლილი და თან ბიუჯეტური, რა თქმა უნდა, ამაზე ვსაუბრობთ. კი ბატონო, მოდით ესე ვთქვათ, რომ თუ ჩვენ ჯამთელ კვებაზე ვსაუბრობთ და თან მის ბიუჯეტურ ვერსიაზე, შეგვიძლია ერთ-ერთი ყველაზე მარტივია დიდი ფილოსოფიის გარეშე, ყველაზე მარტივი საუზმე, კვერცხი და რომელიმე რთული ნახშირწყლების წყარო, აქ შეიძლება იყოს ცოტა ოდენი ან ციციბურა, ან შვრია და თუ მას დავამატებთ ცოტა უჯრედის ბოსტნეული სახით, მწვანილების სახით, კიდევ უკეთესი იქნება. ან პურზე, ტოსტის. მრავალ, რა თქმა უნდა, ფაქტობრივად ჰარვარდის თეფშია ეს. ხო, ნუ აი ამიტომ ნელ-ნელა მივიწევით ალბათ იმ ჰარვარდის თეფშის მიმართ წესისკენ. რაც შეეხება სადილს, ეს შეიძლება იყოს რომელიმე ისევ ცილის წყარო და საკმაოდ ბიუჯეტური ვერსია არის პარკოსნები, მაგალითად ლობიო ან ოსპი, ისიც ბოსტნეულთან ერთად და ვახშამი აქვე რომელიმე მსუბუქი ცილა, ეს თუ ვთქვა დილით ჩვენ კვერცხი არ მივირთვით, საღამოს შეიძლება იყოს კვერცხის სახით, ეს შეიძლება იყოს რომელიმე თევზი, მაგრამ არ არის აუცილებელი მაინც და მაინც ორაგული იყოს და აქვე ვთქვათ ამ ფრინველის ხორცი და ბოსტნეული. როგორ ის კუმბრიას აქებენ ძალიან ორაგულზე მეტად რაღაცა საინტერესო შეიძლება იყოს და ცხიმიანიც არის, რაც ასევე საჭიროა როგორც ვიცი. ჩვენ ხო ვიცით რომ თევზი არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი მსუბუქი იოლადათვისებელი, ათვისებადი ცილა. მაგრამ ასევე თევზი არის ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი, რადგანაც არის ომეგა-3 უჯერი ცხიმოვანი მჟავების წყარო და აი ამ მჟავების შემადგენლობით
ორაგულთან ბევრად უფრო იგებს ისეთი ბიუჯეტური თევზი, როგორც არის ქაშაყი, როგორც არის სკუმბრია. ამიტომ ახლა ფასი საკმაოდ განსხვავებულია, მაგრამ სარგებელი უფრო მეტია, ვიდრე ვთქვათ ორაგულიდან. ანუ პრინციპი, ესე ვთქვათ, კვების აწყობის მივხვდით, ხო, თქვენი ერთი დღის გაზიარებული მენიუს თვალსაზრისით. აი ამ თვალსაზრისით, აი ჰარვარდის თეფშის პრინციპი არის ყველაზე თვალსაჩინო, იგივე ჯანსაღი თეფშის წესი, როგორც გინდათ ისე დავარქვათ, ეს არის ყველაზე თვალსაჩინო სქემა, დაბალანსებული კვების სქემა, რომელიც გვეხმარება ყოველდღიური ჯამრთელი და სრულფასოვანი ულუფის შედგენაში, აი დამღლელი ყოველდღიური კალორიების დათვლის გარეშე. და აი ამ სქემის მიხედვით ჩვეულებრივი საშუალო დიამეტრის თეფში დაახლოებით 20-22 სანტიმეტრი იყოფა სამ ნაწილად, სადაც თეფშის 50% ეს უნდა დაუთმოთ ბოსტნეულს, მწვანილებს, ხილს, თან ჯობია ისე რომ იქნება მოხდეს? კი ბატონო, ოღონდ ეს ჯობია რომ ბოსტნეულის წილი ხილის წილზე უფრო მეტი იყოს. და აქ შეგვიძლია გამოვიყენოთ ნებისმიერი ბოსტნეული, გნებავთ ცოცხლად, გნებავთ თერმულად დამუშავებული, უბრალოდ გასათვალისწინებელია რომ კარტოფილი, რთული ნახშირწყალი და აი ამ თეფშის ნაწილში უნდა მოხდეს ან ძალიან მცირე რაოდენობით, ან ჯობია საერთოდ არ მოხდეს. თეფშის დანარჩენი ნაწილი ასევე იყოფა ორ თანაბარ ნაწილად და ესე ვთქვათ, მთლიანი თეფშის 25% ეთმობა ცილებს, რაც არის ჩვენი კუნთების მთავარი საშენი მასალა, რაც გვაძლევს ჩვენს აი დანაყრების შეგრძნებას და დანარჩენი 25% ეს არის უკვე რთული ნახშირწყლების ესე ვთქვათ წილი, რომელიც აუცილებელი წილია. ნუ სასურველია, იცით და ყველაფერი ხო ინდივიდუალურია. თუ ადამიანი ბევრ ფიზიკურად არის დატვირთული, თუ ვთქვათ სპორტით არის დაკავებული, თუ დღე აქვს გრძელი და საღამობს უფრო მეტად აქვს ხოლმე შიმშილის შეგრძნება, ამ შემთხვევაში მცირე რაოდენობით შეგვიძლია დავამატოთ რთული ნახშირწყლები, როგორც შეიძლება იყოს წიწიბურა, ბრინჯი, კარტოფილი მათ შორის, მაკარონი, ინდივიდუალურია ეს მაინც. როდესაც დაბალანსებულ კვებაზე ვსაუბრობთ, ალბათ სასურველია რომ იყოს. ვიღაცისთვის შეიძლება მხოლოდ ბოსტნეულიც კი იყოს საკმარისი, მაგრამ რადგანაც ჯამთელი კვება გინდება თითოეული ადამიანისთვის ინდივიდუალურად, რა თქმა უნდა, აქ შემთხვევაში შეგვიძლია გამოვიყენოთ ნახშირწყლებიც კი. კი ბატონო, ეს ბოლო პერიოდია ძალიან აქტუალურია ეს თემა და ეს სახელწოდება სუპერფუდი და სუპერფუდები ძალიან ბევრი საუბრობს ამაზე. ზოგადად რას ნიშნავს ეს და რამდენად ღირს რომ ადამიანმა მიიღოს ამით სარგებელი, თუ ხდება ასე. და მისი ალტერნატივებიც გამოვიჩინოთ. თუ არსებობს რამე, რომ მარტო ამის ხო არ დავჭეთ ამის ამარა. სუპერფუდი, მე ვიტყოდ ეს უფრო ალბათ მარკეტინგული ტერმინია, ვიდრე სამეცნიერო განმარტება. მაგრამ ადვილად ასათვისებელი ყურისთვის და შესაბამისად ადამიანი გარბის პირდაპირ მე. სუპერფუდად ხშირად ასახელებენ ისეთ პროდუქტებს, რომელსაც შედარებით დაბალ კალორიულობასთან ერთად აქვთ ძალიან მნიშვნელოვანი და სასარგებლო ნივთიერებების მაღალი კონცენტრაცია, მაღალი სიმკვრივე. საუბარია ისეთ ნივთიერებებზე, როგორც არის ანტიოქსიდანტები, ვიტამინები, მინერალები, უჯრედისი, ცხიმოვანი მჟავები და რა არის ანტიოქსიდანტი? ანტიოქსიდანტი ეს არის ის ნივთიერება, რომელიც ეხმარება ჩვენი ორგანიზმის თითოეულ უჯრედს თავისუფალი რადიკალებით გამოწვეული დაზიანებების დაცვაში. და რა არის თავისუფალი რადიკალი? ეს არის ძალიან მცირე ნაწილი, მოლეკულა ანატომი, რომელიც ცდილობს დააზიანოს სხვა მოლეკულები. ეს ძალიან ისე. მე მაგათ ვეძახი ქიმიურ ქულიგანებს. და ანტიოქსიდანტი არის ის ნივთიერება, რომელიც ცდილობს განეიტრალოს ეს თავისუფალი რადიკალები. ასევე უჯრედისი. რა არის უჯრედისი? უჯრედისი არის აუცილებელი და ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი ჩვენი ნაწლავების და მიკრობიომის მუშაობისთვის. ეხმარება ჩვენი ნაწლავების მუშაობისთვის, ყაბზობის დროს. ასევე აუცილებელია, როცა ჩვენ ვსაუბრობთ ცუდ ქოლესტერინზე, მისი დაწევისთვის. აუცილებელი იმისთვის, რომ ჩვენ ვიგრძნოთ დანაყრების
შეგრძნება და გვეხმარება წონის კონტროლში. ჩვეულებრივ ადამიანს, როგორც წესი, მინიმუმ 25-35 გრამი ჭირდება უჯრედისის. რაც შეეხება სასარგებლო ცხიმებს, ერთ-ერთი ყველაზე ესეთი მკვეთრი წარმომადგენელი ამის არის ომეგა-3 უჯერი ცხიმების, რომელიც დღეს უკვე ვახსენეთ, ხომ? და მათ გააჩნია უამრავი, ესე ვთქვათ, ფუნქცია და ფასეულობა. პირველ რიგში აღნიშნავ, რომ ისინი ამცირებენ ანთებիկ პროცესებს ჩვენს ორგანიზმში, ასევე ქვევით წევენ ტრიგლიცერიდების დონეს სისხლში, აუცილებელი ნივთიერება ჩვენი სისძარღვების მუშაობისთვის, ჩვენი ნერვული სისტემის მუშაობისთვის, თვალის ჯანმრთელობისთვის. ომეგა-3 არის ჩვენი ტვინის ერთ-ერთი კომპონენტი, რომელიც იღებს მონაწილეობას მეხსიერების, კვებავია ფაქტია. ავლის, კონცენტრაციის პროცესებში, ამიტომ ომეგა-3 აუცილებლად უნდა, ესე ვთქვათ, ყურადღებით მივაქციოთ და მივიღოთ ჩვენს რაციონში. და ჩვენ ვახსენეთ სუპერფუდების ალტერნატივები. ხო, ხა ძალიან ტრენდულია ეს რაღაც უცხოური დასახელების პროდუქტების სახში, იგივე კინოა, ჩია და მსგავსი. შეიძლება თუ არა ლოკალური ალტერნატივები. ავოკადო ისე მოვიშინაურეთ უკვე, რა. ავოკადო ჩვენია. აი, მაგზეც გვაქვს გვაზად გაშლილი. ნამდვილად, რა თქმა უნდა, ხო ვისაც აქვს საშუალება, არ არის მაინც და მაინც კინოაზე უარი ვთქვათ და ავოკადოზე, მაგრამ რა არის კინოა პირველ რიგში, ხო? კინოა არის რთული ნახშირწყალი, რომელიც სხვა ნახშირწყლებთან განსხვავებით ძალიან მდიდარია მცენარეული ცილით. 100 გრამ მშრალი პროდუქტზე დაახლოებით 13-15 გრამ ცილას შეიცავს და შეიცავს 9-ვე შეუცვლელ ამინომჟავას. მაგრამ თუ ჩვენ გვინდა მივიღოთ ბიუჯეტური ალტერნატიული პროდუქტი, სავსებით შესაძლებელია კინოა ჩავანაცვლოთ წიწიბურით. რომელიც ბევრად უფრო ბიუჯეტურია, ასევე არის რთული ნახშირწყალი, ასევე შეიცავს 9-ვე შეუცვლელ ამინომჟავას, უბრალოდ ცილის შემადგენლობით 1 გრამით უფრო მცირეა, ნაკლებია ვიდრე კინოა. ამის გამო ნუ გავკითხავთ. ნამდვილად, ჩვენ ხო. საყვარელ წიწიბური. რაც შეეხება ჩიას, ხო, ძალიან პოპულარული. ჩია არის იოლად მონელებადი, მარცვლეული პროდუქტი, დაუმუშავებელი, რომელიც მთავარი ფასეულობა არის ომეგა-3 მჟავები, უჯრედისის მაღალი, ესე ვთქვათ, რაოდენობა და ძალიან კარგი მინერალური ნაკრები, როგორც არის კალიუმი, კალციუმი, მაგნიუმი, სელენი, თუთია, რკინა ცოტა, მაგრამ ჩიას ნამდვილად არ ჩამოუვარდება ბევრად უფრო ბიუჯეტური სელის თესლი, რომელიც ოდნავ ნაკლებს შეიცავს უჯრედის, ხოლო ომეგა-3-ის რაოდენობით უტოლდება ჩიას და ზოგიერთი წყაროებით სელის თესლში ომეგა-3 კიდევ უფრო მეტია და უკეთესი პროპორციით არის წარდგენილი და ანტიოქსიდანტების და მინერალების რაოდენობით უტოლდება ჩიას თავისუფლად. სელის მიღებაც ისეთივე მარტივია, როგორც ჩია. ერთადერთი განსხვავება, რომ ვთქვათ, თუ ჩიას წინასწარ არ ჭირდება, ვთქვათ, დაბლენდერება, დაქუცმაცება, სასურველია უკეთესი მონელებისთვის სელის თესლი წინასწარ იყოს დაიფქვას და არ შევინახოთ დიდხანს აი დაბქული მდგომარეობით. ანუ სასურველი არ დაკარგოს. იმიტომ რომ ულტრაფიოლეტის ქვეშ ომეგა-3 ნადგურდება, ამიტომ მოხმარების წინ თუ ჩვენ დავაბლენდერებთ და ასე მივიღებთ, იქნება უკეთესი და არ შევინახავთ დაბლენდერებული მზის სხივით ჯობია რომ მოვარდოთ. დაბქვილი უფრო სწორად არა დაბქვილი იმისთვის რომ ესე უკეთესად ერთი ავოკადოს ალტერნატივაც გითხარით რა. რა შეეხება ავოკადოს? ნუ პრინციპში როგორც თქვენ აღნიშნეთ უკვე თითქმის ჩვენია, მაგრამ მაინც ვერ ვიყიდო რომ მაინც და მაინც ბიუჯეტური პროდუქტია. ნამდვილად ბევრისთვის რთულია. რა არის ავოკადო? ავოკადო არის გაგიკვირდებათ და ეს არის ხილი. უფრო სწორედ ეს არის კენკრა. კენკრა ავოკადო კენკრა. ბოტანიკური თვალსაზრისით, მაგრამ თავისი შემადგენლობით სულ არ გავს ხილს და კენკრავს. განსხვავება ის არის, რომ შეიცავს ძალიან ცოტა შაქრებს, შეიცავს სასარგებლო ცხიმების საკმაოდ მაღალ რაოდენობას, კარგი წყაროა უჯრედისის, კარგი წყარო არის E ვიტამინის და ფოლატების. მაგრამ იგივე ფასეულობა რომ მივიღოთ, შეგვიძლია
და რეკომენდებულია ჩვენს ყოველდღიურ კვებაში გამოვიყენოთ ნიგოზი, ძესუმზირა, გოგრის გული, იგივე სელის თესლი და ამისთვის არის მინიმალური რაოდენობა საჭირო. თხილეულობის შემთხვევაში 20, მაქსიმუმ 30 გრამი, სელის თესლის შემთხვევაში 2 სუფრის კოვზის სავსებით საკმარისი. აჰა. ავოკადოს ალტერნატივა. ხო ამბობე, არისო ავოკადო ჩვენ ცხოვრებაში და ვერ ცხოვრობდითო? როგორ ვერ ცხოვრობდით? მოდი ახლა გადავერთეთ რაღაცა სხვა ტალღაზე და ეყვანებელია ჩვენი ციციბურა, ჩვენი სელი, ჩვენი ნიკოზი და ჩვენი გოგრის ჩვენი წერეთლის წვადები ბავშვობიდან ხო ჭამდი? მოშინაურებული ხომ მყავს? ბავშვობა, აბა ესე კარტოფილიც არ იყო ჩვენი და გადავიდეთ ისე ღომზე და ღომის იმას. რაც შეეხება კარტოფილს თქვენ ახსენეთ, ხო? ეხლა ძალიან ტრენდული გახდა ბატატი. ბატატი და ნუ ფლატ სუპერფუდი არა, მაგრამ საკმაოდ პოპულარულია ყველა ბლოგერს თუ ჩავიხედებით. გაბატატებულია სოციალური ქსელი. რა არის ბატატის მთავარი, ისე ვთქვათ, ფასეულობა, ღირსება? არა, ეს არის ბეტა-კაროტინები, იგივე A ვიტამინის წინამორბედი. ანუ სტაფილი. ასევე ეს არის კარგი წყარო კალიუმის და C ვიტამინის. მაგრამ ბევრად ბიუჯეტურად შეგვიძლია მივიღოთ ეს ბეტა-კაროტინები, ჩვენი მამაპაპურის სტაფილო. ახრატუნოთ სტაფილო. და გოგრათი. და ცოტა ოდნავ ცხიმს თუ დავამატებთ, ეს ბეტა-კაროტინი ბევრად უკეთესია. უფრო ამუშავდება, ზეითუნის ზეთზეა საუბარი. თქმა უნდა, კი ბატონო, კარაქიც, არაჟანიც, მაიონეზი, ვისაც უყვარს ბოლოს და ბოლოს, ოდნავ შეიძლება და ბეტა-კაროტინის ათვისება ბევრად უკეთესი იქნება და C ვიტამინის და კალიუმის მისაღებად ჩვეულებრივი კარტოფიც გამოგვადგება და თუ მას კანიანად მოვამზადებთ, კალიუმის შემადგენლობა კიდევ უფრო მაღალი იქნება. ძალიან დიდი მადლობა. ახლა დავამსხვრე სტერეოტიპები და რაღაცა ძალიან სწორი ალტერნატივები ამასობაში გამოჩნდა. იცით რა, ალტერნატივაც ძალიან ბევრი შეიძლება ითქვას. კი ბატონო, იგივე ბროკოლის შემთხვევაში, ხო? ნებისმიერი სხვა კომბოსტოც რო გამოვიყენოთ, ანუ სულფაროფანს ისევე მივიღებთ, ხო? ასევე ვთქვათ, ხორცი კი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ თქვენი გადაცემის ეთერით ქონდა ზუსტად გადაცემა საუბარი ამაზე. სუპროდუქტების, როგორც არის გულწღვიძლი, როგორც არის ქათმის კუჭები. გიждებით ან ქათმის კუჭები. კი ბატონო. დაყარე ტაფაზე, კაცკა უცბა. ძალიან კარგი ალტერნატივაა ხორცის, ბევრად უფრო ბიუჯეტური და გვაძლევს კარგ ცილას. სუპერფუდია ნამდვილად, იმიტომ რომ შეიცავს ძალიან ბევრ მნიშვნელოვან ვიტამინებს და მინერალებს და სწორი მომზადების შემთხვევაში რჩება დაბალკალორიულ პროდუქტად, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც წონის კლების დროს, ესე უბრალოდ ჯანსაღი კვების დროს, ამიტომ არ დაგვავიწყდეს ეს პროდუქტები. დიდი მადლობა. ყოველთვის ძალიან საინტერესოა თქვენი სტუმრობა და სარგებლის მომტანი ჩვენთვის და ჩვენი მაყურებლისთვის. ჩვენ გამოვიყენეთ ნატალიას ცოდნა იმისათვის, რომ გვეთქვა, რომ ნამდვილად არ არის ძვირადღირებული ჯანსაღი კვება. კი ბატონო.